ფორუმ თეატრის აქცია რიყეზე სკოლის მოსწავლეებმა სხვადასხვა აქტუალურ თემაზე პერფორმანსები წარმოადგინეს, მათ შორის აქცენტი ძალადობის დაძლევაზე გაკეთდა. სულ აქციაში 15 სკოლის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. პერფორმანსების ჩატარების ორგანიზატორი სკოლის მოსწავლეთა გაერთიანების ალიანსია, პროექტი სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ფონდის მიერ გამოცხადებული საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსდა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ესეთი ფორმით პრობლემების აღქმა და გაანალიზება ახალგაზრდებს, ვფიქრობ, ბევრად დაეხმარება იმაში, რომ გააუმჯობესონ ურთიერთობები თანატოლებთან და ამით გააუმჯობესონ საკუთარი მომავალიც. ჩვენი ფონდი ყოველთვის მოხარულია, ხელი შეუწყოს მსგავსი ტიპის პროექტებს. მოსწავლეები, ჩვენი ალიანსის წევრები განიხილავენ სხვადასხვა სოციალურ პრობლემებს, როგორიც არის ახალგაზრდებს შორის ძალადობა, სასკოლო ცხოვრებაში ჩართულობა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეების პრობლემები თეატრალური იმპროვიზაციის გზით. ისეთი მწვავე პრობლემები, როგორიც მე ეხლა ვახსენე, საკმაოდ რთულია ახალგაზრდას მიაწოდო, რაც ის მერე ცოტა რთულად და მძიმედ აღიქვამს და ეს ისეთი მსუბუქი მექანიზმია.